ბათვალიერე და ერთ-ერთმა გული ჩამწვიდა. დამიხატარ ჩემი ოჯახი, მამა, დედა, მე და ჩემი და. უკან კი რაღაც სახლი დამიდგამს, პატარა სახლი, ფანჯრებით, ერთი ღია კარით და გვერდზე დახრილი ვიწრო კედლებით. ნახატები და ნაწერები ხომ სრულდება ხოლმე, რაღაც აქვთ, თითქოს მთელი მომავლის წინასწარ ხედვა. აბა იმ სახლში ყველა როგორ დავეტევოდით. მამაც ამიტომ წავიდა ალბათ და მე კი თითქოს. წლების მანძილზე ვზივარ ფანჯრებთან და მშვიდად ვიცდი. იქნებ გამოჩნდეს ვინმე, ვინც იმკარს შემოაღებს და ჩვენთან დარჩება. ახლა კი ხვდები რატომ არავინ მოვიდა დღემდე. იქ, იმ ნახატზე, გზა არსად არის, გზების დახატვა დამოიწყებია. ვინ იცხოვრებს შენს ტკივილებში? როცა ქუჩაში სულ უბრალო გასეირნებას, ემსგავსება დანის მჭრელ პირზე, გასვლა გამოსვლას. დღეს შვიდმკვდარი შემხვდა ტრანსპორტში და ალბათ ჩემი მსგავსების გამო იმ გარდაცვლილთან მიყურა დიდხანს, დუმარედ. როგორ მომინდა მისამართი მცოდნე და მისი, დაოდესმე, თუ გავბედავდი. შემეღო კარი და დამეძახა რამე უბრალო. შია, ვიძინებ. გვიან მოვაბან მიყვარ ხარ მეთქი. იქნებ ზეცაში მისი შვილის სული მამა ჩემს, ასე ეპყრობა. ამ ყოველდღიურ კვდამაში ისევ გაჩნდება ხოლმე სიყვარული, როგორც ცარიელი. დამიტოვებულ სახლში ბავშვმა წინ ჩაგირბილოს, შეგატოვოს ნაფეხურები, დაწყრიალა ხმით სიცილის ექო. მას, ვინც ფანჯრიდან გახურებს გარეთ და ელოდება, იმედი ჰქვია, ხოლო ვინც მხოლოდ ღია კარიდან სასოწარკვეთა. ამიტომ როცა შენში მოხვედი მე არ ვიცოდი, რა სიტყვა მერქვა. ჯერ კიდევ მიგვერს მტვრიანი ზეცა, ან მუხლებამდე ბალახი ქარში. და ამათ მერე უნდა გაფიქრებს, რომ აღარ გტოვებ, შემოდგომაა, სხვა რაიმე არ მახსენდება და ფოთლებსაც არსად მივყვები. გეგონება სადგურში ვიდგე, შორმატარებლებს ვუქნებდე ხელებს, ისე გამშორდნენ ძველი დღეები. ახლა, მათ შემდეგ, მე ვხვდები, ვინც მზე შეირგო, იმას ღამე ჩამოუცვა სახეზე თითებს. სულ ბოლოს მასთან უნდა გაჩერდე, ვინც საკუთარი, შენი სისხლივით, შეგადედება და შეგახმება. ხოლო იქამდე მუდამ უწყვეტად, ვითარდებიან ქვეყნის შესაქმის კადრები დღემდე, რადგან არიან ის ქალები, რომ გაშორდები. უკან მოხედავ დაგეჩვენება, თითქოს დგანან და იმ ხელს გიქნებებ, რომელშიც შენი ნეკლი უჭირავთ. ალბათ შენ თუ ხარ დამნაშავე, ვერ შეესწარი. ცრემლივით ვერ ჩაუდექი თვალებში, სისხლივით ვეღარ შეადებდი, თავი ვეღარ აფიქრებინე. მაშინ, როდესაც ჩიტებიც კი ერთად მიდიან, მცირე ნიავით იზიდავენ ტოტებს და პლანეტები უსასრულო ღია კოსმოსში მოძრაობენ ერთმანეთისკენ, როცა ბალახიც ერთად ამოდის. შენ სიზმრებშიც არავინ გნახავს, მაგრამ ეს რა სამწუხაროა, ხომ შეიძლება სულ მარტო იყო, მარტოს გიყვარდეს. ზოგჯერ ისეთი გრძნობა მიჩნდება, რომ არსებობდა წინა ცხოვრება, ხოლო მე მაშინ ადამიანი, ცხოველი ან წერი კი არა, სისხლი ვიყავი. იქნებ ვწდები, ანუ აჭარბებ, მაგრამ მაშინ საიდან ვიცნობ თქვენს გულებს? დღეს მე მეტლებს აღარ წავი